Ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ესპანური სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. Შაქრო კალაშოვი საქართველოს ექსტრადირების საკითხი ესპანურმა მხარემ უახლოეს დღეებში უნდა გადაწყვეტოს. ზაქარია კალაშოვს იგივე შაქრო მალადოის ქართული კანონმდებლობით 18 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ესპანური სასამართლო და რა შედება ბრალი ანა გოჩეშვილი გიამბობთ. Ამ ეტაპზე არის გარკვეული პროცედურები ასევე დარჩენილი, სხვა დამატებითი დეტალისაგან, დამატებითი ინფორმაციის მოწოდებისაგან ამ ეტაპზე თავ შევიკავე, ვინაიდან ესპანეთის სასამართლო ზაქარია კალაშოვის საქართველოში ექსტრადირების საკითხს უახლოეს დღეებში გადაწყვეტს. მთავარ პროკურატურაში დეტალებზე კომენტარებისგან თავს იკავებენ, თუმცა ამბობენ, რომ უკვე გამართული პროცესები საქართველოს სასარგებლო წარიმართა და ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს საქართველოში უახლოეს პერიოდში ჩამოიყვანენ. ესპანეთის კანონმდებლობა, ხედველობაში მაგში და კანონმდებლობა გარკვეული სახის პროცედურებს ითვალისწინებს საკითხის საბოლოო გადაწყვეტამდე. ჩატარდა რამოდენიმე სასამართლო სხდომა, იყო გარკვეული პროცედურები, გარკვეული ეტაპები ჩვენთვის წარმატებით დასრულდა. შაქრო კალაშოვის გადმოცემის თხოვნით ქართულმა სამართალდამცველებმა ესპანელ კოლეგებს იმ გახმაურებული სპეცოპერაციის შემდეგ მიმართეს, რომლის შედეგადაც სამხრეთ ამერიკიდან საქართველოს გავლით ევროპისკენ მიმავალი ნარკოტრანზიტის სქემა გახსნეს. ორგანიზატორებად კი შაქრო კალაშოვი და ნუგზარ ბოჭორიშვილი დაასახელეს. რუსეთის მოქალაქე ზაქარია კალაშოვი 2006 წელს ესპანეთის პოლიციამ ფულის გათეთრების ბრალდებით არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დააკავეს. მას 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს, თუმცა საშელის ნახევრის მოხდის შემდეგ იგი ამნისტიით გათავისუფლდა. გათავისუფლებიდან 5 დღის შემდეგ კი კალაშოვის საქართველოს მოთხოვნით ისევ დააკავეს. Мы ვფიქრობ, რომ კალაშოვის გადმოცემაზე ესპანეთის სასამართლო უარს განაცხადებს. Арасамთავრობა ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ შესაძლოა ესპანურმა მხარემ შაქრო კალაშოვის საქართველოში ექსტრადირებისგან თავი შეიკავოს. ლია მუხაშავრი ამის მიზეზად საქართველოში პატიმრებისთვის შექმნილ არასახარბიელო გარემოს ასახელებს. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს პროკურატურას არ ექნება საკმარისი მტკიცებულებები და საკმარისად დასაბუთებული მოთხოვნა იმისთვის, რომ ის დაკმაყოფილდეს, იმიტომ რომ ჩვენმა ქვეყანამ ბევრჯერ ვერ ჩააბარა გამოცდა ევროპული სტანდარტების თვალსაზრისით განსაკუთრებით ექსტრადიციის საკითხებთან დაკავშირებით, მოყოლებული ჯერ კიდევ 2003 წლიდან, როდესაც ჩეჩნების ცნობილი და გახმაურებული ექსტრადიციის პროცედურა დაარღვია. უცნობია, მოხდება თუ არა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის საქართველოში ექსტრადირება. უცხოური პრესა აქტიურად წერს, რომ კალაშოვის საქმე უკვე გადაწყვეტილია და მხოლოდ ფორმალური საკითხებია დარჩენილი, რის შემდეგაც კალაშოვი საქართველოს გადაეცემა. ინფოქსრუ წერს, რომ ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის ზაქარია კალაშოვის მეტსახელად შაქრო მალადოის საქართველოში ექსტრადიციასთან დაკავშირებით ოფიციალურ მადრიდს გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ის უბრალოდ ესპანეთის ნაციონალური სასამართლო პალატის პლენარულ ხდომაზე უნდა დამტკიცდეს. სააგენტო ინფოქსრუს ინფორმაციით, კალაშოვის საქართველოში ექსტრადირება საქართველოს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისა და ესპანეთის პრემიერ-მინისტრ ხოსე ლუის როდრიგეს საპატეროს პირისპირ შეხვედრის შედეგად გადაწყდა. იმ შემთხვევაში, თუ ესპანურმა სასამართლომ კალაშოვის საქართველოში ექსტრადირების გადაწყვეტილება მიიღო, უკვე წაყენებული ბრალდებით მას 18 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.